სუფრის გამოყენება შეიძლება რომ ეს ამისგან გავარჩიოთ. Რაც წინააღმდეგო იქნებოდა იმასთან რომ ამის დამის გარჩევა ერთმანეთისგან არ შეიძლება. აი, მაგრამ კაი რაღაცას ვცნია თუ ანუ თუ მომისმენთ კაი იქნება ვინც არ მისმენს, მაგრამ რა ვიცი ან შეიძლება ის იყოს. Da, e fain, e ai ia, ce nu zlie, ce au e tira, ca nu, matematicul e desmai care glama zlie, da, nimic, ora. Ce u orin. E fain, real, ura, ca nu ar trebui să-mi gam un din aer, ca u sami e de ce u orin, e fain, e scan i sari, ca fia. E fain, e scan gar ce u așe e. Imitoro, anu, ce real urat, mai găsa gete. Să arăt random mes, vadle, să arăt random mes, a generire, invitit metus, și să arăt mai descan garce, o arce lor, des. Han, nu, ha, tu iro, dobro, ce sunt ca, bolo, bite, ze, mașor, bine, coran, real urat, e, si, giui, arăt, u, enida, ge, u, en, ge, bolo, u, en, ira, arăt. Da, e, u, enida, u, en, e, mai descan, vei garce, imitoro, ori, vei randomia, da, amazda, u, ori, însă, ce, mai descan, vei garce, da? Anu, ეს არის ეს უსამიენი არის უენი და უორიენი და ჯეუორიენი არის უენი და ჯეუენი რა და ჯეუენი და უორიენი ერთმანეთისგან არ გაიჭევა ეს აუ რა ეგვილაპარაკე მაგ გაიგეთ და მართლა თუ ვერ გაიგეთ ვინ ხარ ლაშა გაიგე შენ როგორმე მე ვიცი Da, e ca etna, anu, rogor gaiceva, etna, anu, tiscan, že u orieni, da, že je u orieni. Anu, cuki, amori gaiceva, etna, tiscan, gaiceva, ce mi zliga. E znișna, uzima sro, amori gaiceva, etna, tiscan, gaiceva, ce mi zliga. E fara ne ira, tiže, ki, ak, sorry, uz modebuli. Magra, me fara ne ira, da, uzor, di programa, sad, romelicam, ze, da, skarceva, da, a ja mori, pe, da, skarceva, tu, ce mi zliga. Ori intuti, ro, še mi mi video, da, ori uz. Ah, cum de? Cum e? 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 Daușvat, este o reducție, daușvat, amoris garčeva, ce mi-e zlo, efmenitiske, mașini, da, daum, ki s-au rovia, se vrut, algoritmi, romit, amorsat garčeva, anu, amistui, algoritmi, maus. Este e gesorica, viroșemu, nivo, anu, ekter, viroșemu, nivo, ho, jes, mob, de tranu, že, ise, ti, ti, piaro, jes, gamu, ho, adui, ara, daușvat, efti, biti, da, mi-e zlo, des, anu, gliu, serpit. Mașini, e sa, ira, cu ea, anu, ako, ise, gamu, da, tranu, nevis, mi-e, ise, distot, anu, efti, biti, ise, mi-e, ise, ore. Mașin, ăsta e ghi, es ori roșemul meu, așa e smolte, vertmanți, ca în gaurceu, anu, amoris garceva, și amis leba, anu, are istorie, ăsta e ghi, amoris garceva, și eu ori în izda, și eu în izda, vertmanți, ca în șeu zlebel unda e fost, șeu zlebel ia. Asta e șeu zlebel ia, usam în izda, și eu ori în izda, și eu argumente, tu stai din vitor, amoris garceva, tu șeu mi-e tot, iroi vite, să ai tot dau închid de pien bit. Da, mi-e gaurceu, vertmanți, ca în da, mi se vii, mi se garceva, smimire. Și așa v-am visat, cam am eu vidat om, e sari, ca fia, usa s-o od Belger, am și-am făcut și fă, usa s-o od Belger, meri și-am zis, ia dau și-o geni, cam mă tot rogur ce geni, ani, beuris nabici tu ari ca câte vrui și uași tot a beuri gardă mă ori să mi se nabici unde ce au mă tot, dar zusta dana o gheură cu pizteba. Ani, ce-o anii fada om, pizte, trebuie să pseudo-random generatorii tu max, usa s-o od beuri și-am făcut, pseudo-și-am făcut, bitis generireba și ai legă. Ეს ერთი კონსტრუქციები გამოიყენება ყველგან ვაფშე. Ანუ რეალურად კომპიუტერში როდესაც არის შემთხვევითობა, ეგ მომდის რაღაც ეს ფუნქცია, ანუ ხოლმე აგერო სამფრივი ფუნქციაო რა. ესე იგი ერთ-ერთი ძალიან დიდი ისე პარაქია შედეგი იმაში, რა ქვია, კრიპტოგრაფიაში, რომ მარტო სამფრივი ფუნქციებით შეიძლება, ანუ შეიძლება ფსევდო რანდომ generatoris sarakia ashenepa. Magram meores khvil pseudorandom funkcia ki aris tsamkhrevi funkcia, mara qvela tsamkhrevi funkcia pseudorandom funkcia ar aris. Amas andavalobad moqtsent an ragats egeti ra kargi sakhvali, anu martivia zalian, magram kargi is ari, imetaro. Es tsamkhrevi funkciebi tsina lektsiaze me mgoni kargat gavudet da amastanats pro daakavshirebt amis gagebashis dagetmanat. Ხო, და ანუ ის იყო მაგარი კარგი, ანუ ეს ახლა რატო არის მნიშვნელოვანი? ხო, დაუშვათ ისე რამეს რომ ვინმე რამეს რომ ტეხავდეს, ან რაღაც ახალი სქემა რო იყოს. ხო, ამ ახალ სქემას როგორ გავაანალიზებთ? ანუ გვეცოდინება რომ
დაუშვათ ეგეთი ანუ ერთი ცალი ნაბიჯისთვის უნდა დავამტკიცოთ იმისი უსაფრთხოება რა თუ ერთი ნაბიჯისთვის გავტეხავთ თლიანად გავტეხავთ და ისეთი რაღაცა გამოვა პრედიქტებულ რანდომ გენერატორი გაიყო და თუ ერთი ნაბიჯისთვის ვერ ვტეხავთ და ვერ მოასწავლოთ ესე იგი რამდენი ცალი უნდა დააგენერიროს შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ ის უსაფრთხოა და შემთხვევითია და მერე პროტოკოლზე ვიფიქროთ პროტოკოლი როგორ გავტეხავთ იმიტომ რომ ანუ ხო ესე ზოგადი რჩევა რა საერთოდ ვიდრე პროტოკოლის გატეხვაზე დაიწყოს ადამიანი ფიქს, პროტოკოლის პარამეტრების გატეხვაზე უნდა დაიწყოს რა ფიქს, უფრო ადვილი. ხო, და ეს არის რა. ადვილი კი ანუ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ის იყოს გასაღები რამის. და ეხლა აი გატეხვაზე რა კი გადავედი, ნუ ეს არ დიდი ჰაკერობა არაფერი არ არის, მაგრამ დისკატური ლოგარითმი ხო ძალიან მაგარი ვეში გონია, რომ სარიო სამფრევი ფუნქცია არისო და დაუშვათ აი ესეთ შემთხვევაში. Aro, anu, ciclului camravului mi-am arătat cu filmul Pandes, pe ce mi-am arătat, pe el ipos, ori care sta tens, plus e. An, pavidan, pavidan, nu. Congratulații, într-o modulare, pentru că tu ai fost discret, nu știu, ai fost cu filmul, dar sunt al. Hot, discret, ori și cu tabi, ar fi stat. Ai. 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 Ai, fermas teorema, uite. Fermas teorema, uite. Ai, fermas teorema, uite, ce anume govori, e strana, ce e fata, ai, anu, ras nici nu o să ies, ra, es nici nu o să discut, anu, discutul lui Logan, pe hovit, stai, mă ce mori, max, že, haris, hat, a, omul drit, pe mac, da, mă ce mori. Am și întrebat și a, și el, bai, os, dau șat, nori, dan, nori, pe mine, sati, e tai, tu, anu, ravat, vici, cum acra, pe mine. Da, im haris, și cum am, sau anili, že, da, e sari, ak ja, anu, ja, vor, de strial, sa, erti, že, že, kvadrat, i, že, kubi. Anu, pe la vici, cu ruau, vom, real, vor, de erti, dan, pe mine, sa, tam, te, ravat, marti, ulic, cum, te, ho, ეს ყველა რიცხვი შეიძლება ესეთი სახით დავაგენერირო, ანუ რაღაც გეა ვიყო, რომელიც იქნება ჯგუფის გენერატორი, ეგეც რაღაცა ქვია ხოლმე, და ამ რიცხვს თავის თავზე ვამრავლებ და ვაკეთებ მოდულს მარტივ რიცხვზე. აბოლოობა მივიღებ ყველა რიცხვს და ბოლოს ისევ დავუბრუნდები ერთს, იმიტომ რომ ფერმას თეორემის თანახმად, ჟე ხარისხად პე მინუს 1 კაკრას ერთს მომცემს საძარობით, რა. და ანუ ახლა ესეთი რაღაცა რომ როგორც ჩანს დისკატური ლოგარითმი კი არის რთული ამოცანა, მაგრამ დისკატური ლოგარითმის ბოლობი კი არ არის რთული ამოცანა. და თუ კი ესეთი ფორმა ექნება ჩვენ მარტივ რიცხვს, ხო? მაშინ მთლიანად დისკატური ლოგარითმის ამოღება შეგვიძლია. რაც, ანუ იგივე ხო, ვიღაცამ რომ წაიკითხოს ინტერნეტში, რომ ვაუ, დიფი-ჰელმანი რა მაგარი ვეში არისო, დისკატური ლოგარითმს იყენებს და რთული არისო, ეს დისკატური ლოგარითმის გამოთვლა უკუღმა თურმე არ შეიძლებაო და ანუ გუშინ საერთოდ ვეძებდი რა და რეალურად არაპროფესიონალისთვის ძალიან ძნელია რომ მიხვდეს ბავშვი ეს ყველაფერი რას ნიშნავს და ზოგადად ისე ჩანს დაუშვათ უცებ რომ წაიკითხო ვიკიპედიაზე რომ ამ ჯეხარისხა და ადან ას მიღება საზოგადოდ გამრავლება ჯგუფებში ძალიან ძნელი უნდა იყოს არა და ნუ ძალიან ბევრი მარტივი რიცხვია ესეთი სახით და ყველასთვის ის იქნება რა თქმა უნდა დავუშვათ იმ ტიპმა რომ ეგეთი სისტემა შექმნას ჩვენ ამ სისტემას ძალიან მარტივად გავტეხავთ იმიტომ რომ მაგის ყველა გასაღებს გავიგეთ ხო ანუ თქვაზე ორი ხარისხი თუ არის რაღაც კარეთ ხო ორი ხარისხი დენი და კაური ფასვის ამოღებას გავაკეთებ ანუ ფასვის ამოღებას ბევრია ხო თუ რა გოიქნება ტი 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 ამოღებას ამოღებს ლოგარითმის მიმართ პოლინომიალური. ხო, და ანუ პოლინომიალური ძალიან სწრაფი ალგორითმი იქნება. როგორ ხდება, ანუ ხო, რაც ლაშან თქვა, რა ფესვის ამოღება, რას ნიშნავს? ანუ ბოლო ბიტის გაგება რას ნიშნავს? ხო, რეალურად. ესე იგი, თუ კი მოცემული მაქვს ჯე ხარისხა და ა, მინდა გავიგო ალუცია თუ კენტი. ანუ მინდა ისეთი რაღაცა გავიგო, რომ ჯე ისეთი ტესტი, ანუ ეს ამოცანა ხა ვაფშე აქ რას აკეთებს ხო? ეს აქ იმიტომ არის რომ ეს რეალურად არის გარჩევის ამოცანა, ანუ გარჩევადობა რო ახსენი ხო? ანუ ეხლა მე ეფექტურად მინდა გავარჩიო რაღაცნაირად J2 კარო მომცენ და J2 კ პლუს 1 მინდა რომ რაღაც ალგორითმი დავწერო რომელიც ამერებს ერთმანეთს ერთმანეთისგან ეფექტურად გავარჩევს. და ეხლა რა არის ეს ალგორითმი? დაუშვათ მოცემული მაქვს ეს ნებისმიერი რიცხვი.
ეს რიცხვი რომელიც ავიყვანო ხარისხად აყვანა არის სტრაფი, ანუ ეს არის ტერი პარადოქსი, ხო? ამ დისკატორული ლოგარითმის ხარისხი აყვანეს სტრაფია, ანუ ლოგარითმის ამოღება ძნელი. ანუ ეს ჯერ ხარისხად აა რაც მოცემული მაქვს. რო ავიყვანო ხარისხად n-1-ის ნახევარი. აა, თუმცა იყო ეს მოცემული, თუ იყო 2k ناشتی کنه و ایس تیمی داره ایس پچکلو بی خواهی سایی کنه بارو ایس ریال رو خاریس که بیرد کنی سم راو دیبا آن رو کنه با خاریس خواهد که آ داد اصه و ایراغا چه ریچ خویه مدولی ایس این نیوز ایرت نبیس میه بی ریچ خویه مدولی این نیوز ایرت مزلوش نشت ایرت شای سابا میشد گبرال دا نبیس خواه راگا چه بی آمد لرون ایرت سیمی دارم تلینان گوب მომცემს ესე იგი ყველა ნაშტს, то есть ყველა ნაშტს კი არა, ამას შევამოწმებ ეს უდრის თუ არა 1. თუ ეს უდრის 1, ესე იგი ბოლო ბიტი იყო 0. თუ ეს არ უდრის 1, ესე იგი კენტი იყო. ეხლა რა ხდება, თუ კი კენტი იყო. მე იმას ვიზაუბრ. 1-ი ცალი გაყოფა ეკვინდება, ანუ არსებობს ფუნქციები, რომელიც რიცხვის ინვერს ითვლის, ანუ თუ კი იყო j ხარისხად გაყოფის 1. მაშინ j-ზე გაყოფ და დავიყვან ესეთ რაღაცაზე. ეხლა მე მაინტერესებს კა არის ხუთი თუ არა. თუ იმის გამო თქვა შემძლია კა ხუთია თუ პენტი. მაშინ ბოლოდან მეორე ბიცაც გავიდე. მე ბოლოდან იმის წინა ბიც გავიდე და ასე შემდეგ. ეხლა ეგრო გავიგო, მაშინ ვაკეთებ ეგეთ რაღაცას. ჯ ხარისხად კას დათქვა შემძლია მარტივად, მაგრამ ანუ ჯ ხარისხად ას რომელიც შეიძლება ერთ ჯერზე გაყოფილი იყოს, ანუ უკვე ლუცი არა, ყველა ვარიანტი 2k სახეობს. ავიყვან n-1 გაყოფილი 4-ზე ხარისხში. აა, იქნება არ არის ინტერვიუში ცოტა ამისაც. თუ არ არის. აა, ამას შეხედა. ხო, თან ეგეთი ისინი ბევრია, რა რაქია, ანუ ესეც მარ რეალურად დიდ ანუ მაგარი საინტერესო რაღაცა ხა. დაუშვათ მე ვარ ვიღაცა ბონდო და მე მინდა იმპლემენტაცია გავაკეთო დიფი-ჰამანის ალგორითმის, რომ ჩემი საბანკო სისტემა იყოს ესა რა ქვია, უსაფრთხო, მრავალ რაღაცა, ხო? მე წავიკითხე ვიკიპედიაზე, რომ როგორ მუშაობს დიფი-ჰამანი და რეალურად იმას მეფუძნება, რომ რაღაც დიდი მარტივი რიცხვი უნდა მქონდეს და იმის ფუძით ან რაღაც ამ ლოგის ამოღება არის ძნელი. მე წავიკითხე ასევე ვიკიპედიაზე, რომ როგორ უნდა დავაგენერირო თო დიდი მარტივი რიცხვი, რომ ძალიან ძნელიაო მარტივი რიცხვის ესა რა ქვია, ანუ აუნაო, მაგრამ არსებობს ეგეთი ფორმულა 2 ხარისხად 2k + 1, რომელიც საკმაოდ ხშირად არის ხოლმე მარტივი რიცხვი. და ანუ მარტივი რიცხვის ძალიან დიდი ცო იყოს, შემოწმება რომ მარტივი რიცხვი ადვილია, მაგრამ ნუ ეგეთი ვარიანტების მიღებაა თვითონ რა რთული. ანუ მე ბონდო მისავ წავიკითხე და ნუ გადავარჩიე ძალიან ბევრი 2 ხარისხად კარები, ერთები უმატე და ვამოწმებდი რა და ბოლო-ბოლო მივიღე მაგარი მარტივი რიცხვი, რომელიც არის 100 ნიშნა დაუშვა. ანუ მივიღე, ანუ ასმიშა ძალიან ბევრი მომივიდა, მაგრამ ან ძალიან დიდი მარტივი რიცხვი მივიღე. ან ხო, მე დავწერე ჩემი დიფი-ჰამანის პროტოკოლი და მე აღმოჩნდა, რომ რაკი ეს მარტივი რიცხვი ესე შევარჩიე და რაკი დიფი-ჰამანი დავწერე, რეალურად ვაფშე არ არის უსაფრთხო. უსაფრთხო კი არა ლოგარითმულ დროში, ანუ 100 ოპერაციაში ფაქტობრივად იმას გასაღებს გაიზარდა. ხო? ანუ ამიტომ დავაწერე ეს ჰაკი, რა თქმა უნდა, ისე დიდი ჰაკერობა მაინდამაინც არ არის. უბრალოდ იმ ერთ კონკრეტულ შემთხვევაში დისტაგური ლოგარითმი სრულია და არის უსაფრთხო რა. მაგრამ სამაგიეროდ ფიქრდება, რომ ეს ხო ახალ ლუცია, ეგენდია. ნუ პე ვერ იქნება, მაგრამ ჯგუფი რო იყოს ციკლური და ორდერი, ანუ ელემენტების რაოდენობა რო ქონდეს ლუცი, მაშინ ბოლო ბიტის გაგება არის ზუსტად იგივე სირთულის, რაც თელი დისკატორული ლოგარითმის ამოცანის ამოხსნა. Ну, მარტივი რედუქცია, მაგრამ შეიძლება ეგეც დაავლენებული ხარო. ხო, ესაა რა ქვია. А, принципში მოვწით ჩვენ ამითი, მე მგონი დღეს ჩემი ბოლო სლაიდი იყო. А, да, рау. Карг абот абот უკვე თავდება თან და ну, кармаის კარჩაოთ. Ира ძინა. Ну, Раньше дропать писать.